ვარ ბარბარე ცეცხლაძე 8 წლის. სწავლობ მე-10 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ტანვარჯიში და ხატვა. უკვე 5 წელია დავდივარ სპორტულ ტანვარჯიშზე. სპორტულ ტანვარჯიშზე ხურდებით, ასევე ცეკვებს ვდგამთ, ორძელზე ვარჯიშობ, სალტოებსაც ვაკეთებ და სხვადასხვა ილეთებსაც ვარჯიშობ. ჩემი საყვარელი ილეთია ფეხის აწევა. ტანვარჯიშში ყველაზე რთულია წინ სალტოს გაკეთება. ყველაზე ადვილია გვერდით ყირამალა. ჩემი ტანვარჯიშის მასწავლებელია მაკა ტიკარაძე. ის არის თბილი, საყვარელი და მხიარული. ყველა ბავშვი უყვარს და სულ გვეხოდა. უკვე მქონდა 10-მდე შეჯიბრება. ყველაზე კარგად დამახსოვრდა თბილისის პირველი შეჯიბრება. მაგ კარგად ვიასპარეზე და ავიღე მეორე ადგილი. პირველი ადგილი იმიტომ ვერ ავიღე, რომ უფრო ძლიერმა და ღირსეულმა გაიმარჯვა. სომხეთშიც ვიყავი და ავიღე პირველი ადგილი. ეს იყო მოულოდნელი გამარჯვება და დღემდე ძალიან მიხარია. ჩემი მიზანია რომ გავხდე მსოფლიო ჩემპიონი. კიდევ ვაპირებ რომ ტანვარჯიშზე ვიარო 10 წელი. ჩემი აზრით ტანვარჯიში რომ არ ყოფილიყო შევიდოდი ბალეტზე. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან კარგი მასწავლებელი მყავს და ჩემი კლასელები ძალიან თბილი და მოსიყვარულეები არიან. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია მარიამ დეკანაძე. ყველაზე ცელგია საბა გოგოაძე. ყველაზე ჭკვიანია ელისაბედ ცისკარიძე. ყველაზე მშვიდია დემეტრე სეიდიდი. მე ვარ ყველაზე ლამაზი, მეგობრული და ნიჭიერი. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. საყვარელი მასწავლებელია სოფო ლომაძე. ის არის მხიარული, თბილი და ლამაზი. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მოტანვარჯიში. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი ბალერინა. ახლა მინდა ვიყო 12 წლის. იმიტომ რომ ოქროს დაბადების დღე მაქვს. მან დაბადების დღეზე მინდა მაჩვევა პარიზის საკვირველი. მე ასევე მიყვარს ხატვა და ჩემი თვისწავლე. ყველაზე ხშირად ვხატავ ტროას ცხენს. ჩემი საყვარელი ფერია წითელი. არ მიყვარს შავი. იმიტომ რომ მძიმე და ჭუჭყიანი ფერია. ჩემს ნახატებს ვაგროვებ და ახლა მაქვს 20. იმიტომ ვაგროვებ, რომ დიდი რო გავიზრდები, დავათვალიერებ და გავახსენოთ ჩემი ბავშვობა. ყველაზე ხშირად ნახატებს ვჩუქნით დედიკოს. მეც მიყვარს, როცა საჩუქრებს ვჩუქნიან. თოვლის ბაბუას სულ მოაქვს საჩუქრები. შაშან არ მახსოვს რა მაჩუქა, მაგრამ წელს მინდა მაჩუქოს გუაშები. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 110 წლის. მისი ნამდვილი სახელი ალბათ არის ნიკოლასი. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა, ჩემი ძმა და ბაბუა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 6 წლის და ქვია ბეკა. ის არის ცელქი, ჭკვიანი და ნერვების მომშლელი. ნერვებს მიშლის როცა მაფრაზებს. ჩემი აზრით ბეკა რო გაიზრდება, გამოვა პოლიციელი. მამიკო არის თბილი, უშიშარი და მშრომელი. დედიკო არის თბილი, ლამაზი და მზრუნველი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული ღომი. ჩემი საყვარელი საჭმელია ყველიანი მაკარონი. მიყვარს კითხვა თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია მსოფლიო საბავშვო მოთხრობების ანთოლოგია. საყვარელი ფილმია დინოზავრების კუნძული. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ყველა ადამიანს კეთილას გადავაგზავნდი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი პარიზში. ყვავილებიდან მე ვგავარ წითელ უეკლო ვარდს. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ბარბარე რომ არ მერქვას, რა მერქვეოდა? მე ბარბარე დავარქვა მამა და ეს სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ ბარბარე რომ არ მერქვას, ალბათ მერქვეოდა ანა. ჩემს შვილებს დავარქვეს ანას და ნიკას. შემდეგ მონაწილებს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი სუპერძალა უნდა რომ მქონდეს? მე მაგალითად მინდა რომ მქონდეს სწრაფი სუპერძალა. ჩემი საყვარელი თამაშია Roblox-ი. ჩვეულებრივი თამაშებიდან მიყვარს დახუჭობანა. ჩემი ნება რომ იყოს აგრძალავდი გალობანას. იმიტომ რომ ზოგი რომ დარბის იქცევა და მუხლს
ჰყენს. ბედნიერება არის კარგი ოჯახი და დედიკოს ჩახუტი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.